სადაც თავიდან ჩვეულებრივ შევედი და დავჯექი. მაგრამ შემდეგ როდესაც ხდომა დაიწყო, პრესამსახურმა იცა რომ მხოლოდ ოპერატორები უნდა დარჩენილიყვნენ რომელში გასულიყვნენ. რაღაც მეუთხარი რომ ვინარ ვინდა პრესცენტრში ყოფნა და მონიტორზე თქვის დევნები და მე თვითონ ვინარ ვინდა ხომას მან მიიწვია რომ აკრედიტაციას ჩამოგაფრთხილებენ მანდატურს ის ძალით გაგიყვანთ აქედან და გამონებულად ჩამოდი პრესცენტრში სადაც მითხეს რომ იქნება კეთილ მოწყობილი და შენ მოგეშინე და გამოუსმენ კეთილ მოწყობილს ძნელად დავარქმევ არ იყოს კამები მონიტორები და ხმა არ ისმის ვერ მოუსმინე მაგალითად პრეზიდენტის გამოსვლას ავადგე ძემოთ ავიდე ძემოთ ლოჯაში წამოდით ავიდე ლოჯაში არაფერი არ წეგოთ გამოვიდეთ ნელი იყო იმიტომ რომ ეს ეხება იმ კომპანიას რომელმაც ზოგადად მოაწყო შენობაში გახმოვანების სისტემა და ჩვენ მიცოდით დღეს დიდი და ცოცხალი ყველაფერი ტესტილი ტესტირებულ რეჟიმში გავლილი იყო შემოწმება და უნდა ყოფილიყო ხმა და არ ეხლა ვცდილობ უაღაროდ ეს პრობლემა არ ეხება ეს ჩვენს დეპარტამენტს კიდევ ერთხელ ვიმეორებ ჩვენ თვითონაც ამ კომპანიისგან რომელმაც უზრუნველყო შენობის გახმოვანება რომელი კომპანია ეს არ ვიცი ვერ გეტყვი მათ წარმოადგენლებს უფრო ვიზუალური ისტორია გვითხრეს რომ ყველაფერი იყო მოგვარებული მე ძალიან შევს რა ამ ტექნიკისგან ძალიან აი არც მესმის რა როგორ შეიძლება გამოვიყენოთ და შესაბამისად არ ყვევენ აი მოდი და ინტერნეტის ხელმისაწვდომობა გარეთ არის და შეგვიძლია შეეხება ასევე ვიცოდით რომ აქაც უკაბელო ინტერნეტი ჩვეულებრივი უნდა მუშაობდეს და წესდნო მუშაობდეს მაგრამ როგორც აღმოჩნდა ან გადატვირთულია ხაზი ან რა არის ესეც ეხება სპეციალურ სამსახურებს საიტის სამსახურებს მე ვერ მოსვერგი ჩვენ ვეხებოდა უბრალოდ საორგანიზაციო საკითხების მოგვარება თქვენ თუ ჟურნალისტები ვიცოდით რომ ყველაფერი იყო წესრიგში აი ამ წუთას აგვარებენ და სავარაუდოდ